თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი. დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი. სასაცილოა. თანამედროვე საზოგადოებაშიც ვერ ავწდით სიღარიბის რომანტიზებას და სიმდიდრის დემონირებას. გაგიჟდებით პირდაპირ, როგორ კარგტიბად ითვლება ჩვენში ღარიბი ადამიანი და როგორ ცუდია მდიდარი. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ, თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. გამარჯობა. ამას წინ ერთი მეგობრის დედა შემხვდა და მის მეზობელზე მიყვებოდა. ჩვენ ქუჩაში ისეთი ცუდი ადამიანი გადმოვიდა, მაპატიეთ და მდიდარი. მეთქი ხომ არ მომესმათქო. როგორ მეთქი? კიდევ ერთხელ ჩავარდა უხერხლოში სიტყვა მდიდარის თქმაზე და კიდევ მოიბოდიშა ისე წარმოსთქვა ჩუმა მაპატიეთ და მდიდარი. მოკლედ ვერაფერს ვერ ვიზამთ. ჩვენში მდიდარი ადამიანი ნეგატიური სიტყვა, ხოლო ღარიბი ადამიანი ასოცირდება წესიერებასთან, პატიოსნებასთან. აი სად გვენძრევა. ერთი ძველი ამბავი მახსენდება ჩემს თავზე, როცა ბინა ვიყიდე ქალაქის ცენტრში. ჩემი კოლეგების ერთი ჯგუფი პირდაპირ მითხრეს, მერე პირშიც მითხრეს, ზუგს უკან საუბრობდნენ, წესიერი რომ იყოს ბინას როგორ იყიდდაო. რამდენი ოჯახი შეიქმნა და დაინგრა ერთი მიზეზის გამო. ერთნი ქმნიან რომ არ მოშივდეთ, მეორენი ანგრევენ რომ მოშივდათ. ჰეგელი წერდა: დაბიობები იმიტომ კი არ ხართ რომ ღარიბები ხართ, დაბიობები ხართ რადგან სიღარიბეს ღირსებად მოაჩენთ. სიღარიბის და კეთილი გულის რომანტიზებამ გონია რომ ამოწურა თავი. ადამიანი უნდა მიხვდეს და გაიაზროს რომ ყველა სხვა დამოკიდებულება დგას გაცვლა გამოცვლის ფუნდამენტზე. ყველა ღარიბ ქვეყანაში შვილები ღრმა სიბერემდე მშობლებთან ცხოვრობენ. რატომ? მარტივი ლოჯისტიკაა. ვერ ახერხებენ დამოუკიდებლად კაპიტალის შექმნას. იმიტომ კი არა რომ არ უნდათ. არ არის ესე. ცალკე ცხოვრება არის უდიდესი გამოწვევა, რადგან არ არსებობს სისტემა, ვინც ცალკე მდგომ ადამიანს გამართავს. ის სადღეგრძელოები, რაზეც დაშენებულია ჩვენი კოლექტიური ფსიქიკა, არ მოდის სიყვარულისგან, მოდის სიღარიბიდან. ამიტომაც არის ყალბი და ამიტომაც არ მუშაობს. მუშაობს მხოლოდ ის სისტემა, ის საზოგადოება, ის ოჯახი და მათ მუშაობას აქვს აზრი, რომლის ფუნდამენტი სინგულარი ადამიანია. თუ ცალკე მდგომი ადამიანი არის გამართული, ესე იგი ფუნქციონალი მოქმედია. რა ცხოვრებასაც გადის უჯრედი, რომელიც მთელ სამყაროს იმეორებს, იგივე ცხოვრებას გადის ორგანიზმი. ჰეგელი არის აბსოლუტურად მართალი, თუ ეს სიტყვები მას ეკუთვნის. მე მისი მხოლოდ ისტორიული თხზულებების და კანტის კრიტიკა მაქვს საკითხული და მსგავს საკითხებს მსჯელობა არ შემხვედრია. ინდივიდის სიძლიერეზე, ეკონომიკურ სიძლიერეზე, სიმდიდრეზე, პირველ რიგში ფინანსურად მდიდარ ადამიანზე. თუ კი სახელმწიფო პოლიტიკურად და ეკონომიკურად ძლიერია, ჩვენ მივიღებთ რელიგიებთან კონკურენციაში მყოფ ოჯახებს და ეკონომიკურად მდგრად სახელმწიფოსა და რელიგიას. ვის არ აწყობს ეს? არავის. ასე რომ არჩევანია. ვიღაცა გამდიდრდეს, ვიღაცა კი დარჩეს ღარიბად. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა. თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი. დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი. სასაცილოა.